მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი ვიდეო გაიდის თემა არის პროცენტი და როგორ წარმართოთ სწავლასწავლების პროცესი კომპლექსური დავალებითა და ჩვენ სხვადასხვა არსებული რესურსების დახმარებით. გვინდა გაგაცნოთ ის რესურსები, რომელიც იცით, რომ არსებობს არის გრიფირებული სახელმძღვანელოები, გვაქვს მე-7 კლასში 3 გრიფირებული სახელმძღვანელო. ასევე გაგაცნობთ იმ დამხმარე რესურსებს, რომელიც თქვენთვის შეიქმნა და დაორგანიზდა და ასევე გვინდა გაჩვენოთ როგორ არის შესაძლებელი თქვა სწავლასწავლების პროცესის წარმართვა. ჩვენ ვიცით, რომ არსებობს მათემატიკაში 4 მიმართულება. თითოეული მიმართულებისთვის გვაქვს თემატური არეალი, ანუ ცოდნის გამოყენება სად შეიძლება და სამიზნე ცნებები. თითოეულ სამიზნე ცნებასთან არის მისადაგებული კლასიდან გამომდინარე ძირითადი საკითხი, რომელსაც გავდივართ თავისი ქვესაკითხებით. სამიზნე ცნება, როგორც მოგეხსენებათ, არის გრძელვადიანი მიზანი, რომლის ფარგლებში ჩვენ სხვადასხვა საკითხებს ვით ცოდნას ვაღრმავებთ საბაზო საფეხურზე. ერთ-ერთი ესეთი სამიზნე ცნება არის ფარდობა პროპორცია პროცენტი. მე-7 კლასში თქვენ შეგიძლიათ ერთად ახსნათ ფარდობა პროპორცია პროცენტი ან ფარდობა პროპორცია ერთად და პროცენტი ცალკე. როგორც თქვენ გამომდინარე კლასის ზომიდან, წინარე მასალის ცოდნიდან და როგორც თქვენთვის არის მოსახერხებელი. ხო, გვინდა გაჩვენოთ ასევე და თემატური არეალი არის რეალური ვითარების მოდელირება რიცხვითი გამოსახულებების საშუალებებით, რიცხვების გამოყენება საფინანსო, საბანკო სფეროში, პრაქტიკაში, მეცნიერება, ყოველდღიურ ცხოვრებაში და სხვა. გარდა იმისა, რომ ჩვენ ხსნით, ესე იგი, სამიზნე ცნების ფარგლებში საკითხებს, აუცილებლად უნდა დავაკავშიროთ ცხოვრებასთან. აქვე გვინდა გაჩვენოთ, რომ ეს ძირითადი რესურსები არის შესაბამისობა ნაჩვენები, ესე იგი, სამიზნე ცნებასა და ძირითად საკითხებსა და წიგნის შორის, ანუ გვინდა გაჩვენოთ, რომ ყოველი სამიზნე ცნება ის ფარგლებში დასამუშავებელი საკითხები არის ყველა გრიფირებულ სახელმძღვანელოში, აქ არის დაორგანიზებული თითოეული სამიზნე ცნებისა და კლასში, რომელს თავარ საკითხსაც გავდივართ იმასთან მიმართებით. თქვენ შეიძლება მასწავლებლებს გქონდეს ერთი გრიფირებული სახელმძღვანელო და დაეყრდნოს, თქვა ასევე დამატებით რესურსად გამოიყენოს სხვა სახელმძღვანელოები, ასევე ჩვენ გთავაზობთ, რომ გვაქვს კიდევ სხვა დამატებითი სახელმძღვანელოები, რომელიც დაგეხმარება სწავლასწავლების პროცესში. ახლა სიახლე, როგორ წარმართავს სწავლასწავლების პროცესს, რაც ვიცი და ყველა მასწავლებელისთვის არის ნაცნობი, რაც ვიცით. ადრე სწავლასწავლების პროცესი მიმდინარეობდა შემდეგნაირად, რომ მასწავლებელი ახსნიდა სასწავლო პროცესით გათვალისწინებულ მასალას და ბოლოს აძლევდა პროექტს, რომელსაც მოსწავლეებს ჰქონდათ 1-2 დღე. ხშირად სამწუხაროდ ხდებოდა, რომ მოსწავლეები ვერ ასწრებდნენ ამ 2 დღეში პროექტის გაკეთებას, ეხმარებოდა მასწავლებელი ან იწერდნენ ერთმანეთსგან და გვინდა ეს შევატრიალოთ და გვინდა არა სასურველია და ახსნი მიზეზებს რატომაც არის, რომ ის დავალება, კომპლექსური დავალება უნდა იყოს წარდგენილი სასწავლო თემის დაწყების წინ. და რატომ არის ეს ახლა ძალიან მნიშვნელოვანი? იმისათვის, რომ მოსწავლემ არ დასვას კითხვა, რაში მჭირდება მათემატიკა, რაში მჭირდება ის ცოდნა, რასაც ვეუფლები, აუცილებელია თავიდანვე იცოდეს, სად დასჭირდება ეს ცოდნა, რატომ არის მნიშვნელოვანი, რა ტიპის პრობლემებისა და გამოწვევების დაძლევაში დაეხმარება მას ცხოვრებაში, ან ეხმარება ზოგადად ხალხს ცხოვრებაში და შესაბამისად აუცილებელია მოსწავლეს თავიდანვე ჰქონდეს ის დავალება, პროექტული ან კვლევითი ხასიათის დავალება და ჰქონდეს დრო, რათა ავთენტური პროექტი მოამზადოს, ან 2 დღეში კარგ პროექტს და 3 დღეში ძალიან ძნელია ჩვენც კი გაგვიჭირდება რომ მოამზადოთ, ასევე მოსწავლე. მან თავიდანვე უნდა იცოდეს, ჯერ ასეთი რომ ცნობის მოყვარეობა გაუღვივდეს, ინტერესი გაუღვივდეს და შემდეგ დროც ჰქონდეს. და მასწავლებლისთვის ეს ახლა რატომ არის კარგი, რომ მოსწავლების ჩართულობა კლასში იზრდება და ყოველი ახალი მასალის ახსნის დროს აჩვენებს კავშირს რეალურ ცხოვრებასთან, პროექტთან და ფაქტობრივად ეტაპობრივად ნელ-ნელა ანხორციელებინებს პროექტს, აძლევს უკავშირებს ბავშვებს, კომპლექსურ დავალებაზე მუდმივად მიდის მუშაობა და ბოლოს მოსწავლე შემაჯამებლად წარმოადგენს ამ კომპლექსურ დავალებას, სადაც ხდება ცოდნის გაერთიანება. აი მაგალითად განვიხილოთ ერთი მაგალითი. ვთქვათ, გვაქვს როგორც მოგახსენეთ, სამიზნე ცნება ფარდობა პროპორცია პროცენტი
ძირითადი საკითხი, რომელსაც სწავლობენ, არის პროცენტი. სავარაუდო საათები სასურველია დაერთმოს 12 მინიმუმ 12 საათი. იმიტომ რომ პროცენტი ეს ჩვენთვის არის მარტივი, მაგრამ მოსწავლეებისთვის არც სიამარტივი. ქვესაკითხებია პროცენტი, რიცხვს პროცენტის პოვნას, პროცენტი და მთელის პოვნა, პროცენტული ცვლილება. ახლა აქ რა ხდება, რომ ხშირად ჩვენ გგონია, რომ როგორც რიცხვის პროცენტი ვიპოვეთ, თავისით მოსწავლეები დანარჩენ კავშირებს ადგენენ, შეუძლიათ მთელი ნაწილი იპოვონ პროცენტისა და ნაწილის მეშვეობით, ან პირიქით მთელისა და ნაწილის მეშვეობით პროცენტი იპოვონ და პრაქტიკა ჩვენებს რომ ესე არ არის, მათ ძალიან უჭირთ და პრაქტიკაა საჭირო. ესე იგი, აუცილებელია ასევე სწავლების პროცესში ჩამოუყალიბოთ მკვიდრი წარმოდგენა. ახლა რა არის მკვიდრი წარმოდგენა? მკვიდრი წარმოდგენა არის, რომ რა გვინდა გაიაზროს ბავშვმა. ანუ გარდა იმისა, რომ მან უნდა დაეუფლოს, გარდა იმისა, რომ უნდა დაეუფლოს მოსწავლე მთავარ საკითხებს, რა გვინდა რომ გაიგოს? აი მაგალითად არის, რომ პროცენტი ნიშნავს მთელის მიასეთ ნაწილს, რომელიც შეიძლება წარმოდგენილი იყოს წილად საწილად ამ პროცენტის ფორმით, რაც რეალურ ცხოვრებაში ჩანაწერის გაკეთების, აღრიცხვის, ანგარიშის და რაოდენობრივი ანალიზის შესაძლებლობას იძლევა. პროცენტული ცვლილება გვიჩვენებს, როგორ გაიზარდა ან შემცირდა სიდიდე, აღნიშნული ცვლილება მოცემულია პროცენტებით და პროცენტის და მასთან დაკავშირებული მოქმედებების ცოდნა გვეხმარება ფინანსური, სამეცნიერო და ყოველდღიური საკითხების გადაჭრაში. ანუ აქ ნაჩვენებია, რომ გარდა იმისა, რომ პროცენტი უნდა იცოდეს, პროცენტთან დაკავშირებული ცოდნა უნდა გქონდეს და შეეძლოს ოპერაციების შესრულება, რაც გვიცით, რომ გვინდა რომ ესე იყოს, მაგრამ მუდმივად უნდა იყოს კავშირი რეალურ კონტექსტთან. იმისათვის, რომ ახლა მოვახდინოთ მოსწავლეების ცნობის დაინტერესება, გვაქვს ესეთი დავალება, რომელსაც წარვადგენ თავიდან. მაგალითად 2000 სადენზიბიო ხსნარის დამზადება და ვირუსთან ბრძოლა. არის რომ 2019 წლიდან მსოფლიომ დაიწყო ვირუსთან ბრძოლა, რის შედეგადაც ყველა ჩვენთანაც თან ჰქონდა და დააქვს სადენზიფექციო საშუალება, რომელიც პანდემიის საწყის ეტაპზე ფაქტიურად გაქრა დახლებიდან. საჭირო გახდა სახლში მათი დამზადება, გაჩნდა უამრავი რეცეპტი, ერთ-ერთი იყო 70%-იანი სპირტის ხსნარი. ისმის კითხვა. როგორ მოვამზადოთ აფთიაქის 80%-იანი სამედიცინო სპირტიდან სადენზიფექციო ხსნარი, 70%-იანი ხსნარი, რისიც უნდაა საჭირო სადენზიფექციო ხსნარის დასამზადებლად. დავეხმაროთ ერთმანეთს ამ პრობლემების გადაჭრაში, რადგან ვირუსთან ბრძოლა ყველას პასუხისმგებლობაა. ხსნარის დამზადების პრობლემის გადაწყვეტაში შეისწავლე, როგორ არის შესაძლებელი ხსნარის დამზადება, მოიძიე ინფორმაცია, დაგეგმე რა არის საჭირო ხსნარის დამზადებისთვის, დაამზადე ხსნარი და ლაბორატორიული ფუძლის ფორმაში დაორგანიზე პროცესის აღწერილი ინფორმაცია. ანუ ჩვენ მოსწავლეებს ვაძლევთ დავალებას, როგორ ხდება წარდგენა ამაზე კიდევ ვისაუბრებ. ეს არის დავალება მოსწავლისთვის. პროცესში მოსწავლემ ნახეთ, რაც მეუბნებით კიდევ რომ გააკეთოთ. რამდენი მილიტრი წყალი უნდა დავუმატოთ 100 მილიტრი სამედიცინო სპირტს, რომ მივიღოთ 70%-იანი წყალი. ახსენი, რას ნიშნავს 95%-იანი ან 70%-იანი ხსნარი. მოიძიე ინტერნეტში გავრცელებული სადენზიფექციო ხსნარები უამრავი რეცეპტიდან ერთი და დაამზადე 0.5 ლიტრიანი ხსნარი. თუ გინდა დაამზადო 10 ლიტრი ხსნარი, შენს მიერ შერჩეული რეცეპტით რა რაოდენობით უნდა იყოს თითოეული ინგრედიენტი. გამოიენგარში რა დაგიჯდებათ ხსნარი. შემდეგ ვეუბნებით, რომ შეადარეთ გამოიენგარიშონ მათ რა დაუჯდათ ღირებულება. გაიგონ იგივე აფთიაქში რომ ეყიდათ რა იქნებოდა ღირებულება და იპოვონ ფასტად ცვლილება პროცენტებში. მაგალითად, რამდენი პროცენტით ნაკლებია ხსნარის სახლში დამზადების გაწეული ხარჯი იმავე ხსნარის საფთიაქო ღირებულებასთან შედარებით. დაორგანიზე ინფორმაცია ლაბორატორიულ ფურცლში, რომელშიც აღწერ თითოეულ ეტაპს გამოთვლებს, შეგიძლიათ წარმოადგინო პროცესის აღწერილი ვიდეო ან ფოტომასალა. ანუ ეს არის დავალება. ძალიან ცხადია. ასაკურველია ეს დავალება 2 დღეში ან 1 დღეში შესაძლებლად მოსწავლისთვის რთულია. თან ინტერნეტში ეძიოს ინფორმაცია, სხვადასხვა ინფორმაცია ამოარჩიოს, დაამზადოს, ლაბორატორიული ფურცელი აღწეროს ეს ყველაფერი, ფოტო და ვიდეო მასალა, ამიტომ მას სჭირდება დრო. ამიტომ დავალება უნდა მივცეთ 2 კვირით ადრე. აქ ალბათ შეამჩნევდით, რომ დავალებაში შეჯამება ხდება ყველა იმ საკითხის, რომელსაც გეგმავთ რომ ასწავლოთ. თავიდანვე მოსწავლე ამას ვერ გააკეთებს, რაც საკვირველია. ამიტომ ჩვენ პროცესში, რომ ახსნით ახალ მასალას, მოსწავლე მუდმივად ეტაპობრივად უნდა აკეთებდეს დავალებას, იმეორებდეს, აჯამებდეს ცოდნას და ბოლოს წარმოადგინოს. აქვეა რომ ნაშრომში პრეზენტაციისას წარმოადგინეთ. ახტերը როგორ გამოითვალეთ თითოეული ნივთიერების რაოდენობა და პროცენტული წილი. როგორ არის შესაძლებელი ხსნარის გაკეთების პროცესში და გამოთვლების წარმოებისთვის რიცხვებთან დაკავშირებული ჩანაწერის გაკეთება. აქ
რასაც ვთხოვთ რომ წარმოადგინოთ, უკავშირდება მკვიდრ წარმოდგენებს, რომ ჩვენ გვინდა დავწმუნდეთ, რომ ნამდვილად მოსწავლეს აი ეს მკვიდრი წარმოდგენები უყალიბდება. როგორ არის შესაძლებელი ხსნარის გაკეთების პროცესში და გამოთვლების წარმოშობის რიცხვების და რიცხვებთან დაკავშირებული ჩანაწერების გაკეთება. ანუ მუდმივად რა ფორმით გაგიმარტივდა ჩანაწერის გაკეთება, ანუ რომელიც ჩანაწერი გიგია პროცენტული, თქვა წილადური ფორმით, აწილადური ფორმით, ну, მოსწავლე იმსჯელოს, რატომ აირჩია ეს ფორმა, როგორ შესულა გამოთვლები. რა უფრო იაფიჯდება სახში ხსნარის დამზადება თუ აფთიაქში ყიდვა, როგორ დაადგინე პროცენტული ცვლილება ფასებს შორის. შემდეგ რამდენი დამარტივების გამოთვლების შესრულებას ისხმის ჩაწერის სხვადასხვა ფორმები და ასაბუთეთ პასუხი. ანუ აქ არის დავალება წარდგენა. ეხლა სწავლების პროცესი. ისევ გვინდა ესე იგი მოკლედ დიაგრამის სახით გაჩვენოთ, რომ ესე იგი პროცესის დასაწყისში მოსწავლეებს უნდა დაუცვათ საკვანძო კითხვა, მაგალითად რის სიცოდნაა საჭირო სადეზინფექციო ხსნარის დასამზადებლად. ანუ პროცესის დასაწყისში ჩვენ უნდა დავსვათ საკვანძო კითხვა, რომ მოვახდინოთ მოსწავლების დაინტერესება, რის საჭირო. შეიძლება თქვან, მაგრამ გაუგიათ რომ სპირტი და წყალი უნდა აუვლიონ, თქვათ იქ გლიცერინი დაამატონ, მაგრამ აი როგორ კონკრეტულად 70%-იანი როგორ მიიღება არ იცი. ესე იგი აქ არის ხსნარის დამზადება, ანუ კომპლექსური დავალება, ძირითადი საკითხი პროცენტი, შედეგები და მკვიდრი წარმოდგენები. ჩვენ სწავლის პროცესის დასაწყისში უნდა გქონდეს რაც საკითხს ვასწავლით, თავისი ქვესაკითხებით, იმიტომ რომ ქვესაკითხები აუცილებელია ვიცოდეთ, რა ქვესაკითხებს გავდივართ და რა არის ქვეცნებები, რაც გვინდა რომ დაიმახსოვროს, რა შედეგებზე გვინდა გავიდეთ და რა მკვიდრი წარმოდგენა გვინდა ჩამოვყალიბოთ. ანუ ეს უნდა ჩვენ რასაკვირველია განსაზღვრული გქონდეს. შემდეგ პირველი ეტაპი არის დავალების წარდგენა და წინარე მასალის გამეორება, ანუ რა არის ის წინარე მასალაც მიმჭირდება, რასთანაც უნდა დავაკავშიროთ, ცოდნა ავაგო. მეორე ეტაპი არის უკვე ახალი მასალის ახსნა, კარი ნაბიჯი 1, ნაბიჯი 2, ნაბიჯი 3. ზოგ გრიფირებულ სახელმძღვანელოში, თქვა შეიძლება იყოს 2 პარაგრაფი, ზოგან შეიძლება იყოს 4 პარაგრაფი, ზოგან შეიძლება იყოს 5 ან 3. გამომდინარე აქედან ნაბიჯი ნიშნავს რომ პირველი პარაგრაფი, მეორე პარაგრაფი, რას ვაკეთებთ ამისთვის, რა რომელი რესურსი გვაქვს არჩეული, რა აქტივობებს ვაკეთებინებთ, როგორ ვამტკიცებინებთ ცოდნას. აქვე არის დამატებითი რესურსები, თქვენ იცით რომ მათემატიკაში გაკეთა საიტი, რომელზეც განთავსებულია მასალა ასევე LG-ზე, აი სკოლას პარაგრაფში კიდევ არის დამხმარე მასალები გაკეთებული, CK12-ზე და ხანის აკადემიაზე, CK12-ზე გაჩვენებთ მოგვიანებით არის წიგნები და აი აქვე არის გახსნილი, ბარემ გაჩვენებთ. ანუ ეს არის საიტი, რომელზედაც თქვენ ნახავთ, აი შეხვალთ მე-7 კლასში და დაორგანიზებული არის მე-7 კლასში. კურიკულუმის მოკლე ფორმა, დამხმარე სახელმძღვანელო, აი მე-7 კლასი, სადაც არის დავალების პირობა მოსწავლისთვის გადასაგზავნე, აი აქვე ატვირთული, ვიდეო გაკვეთილები, ჩაწერილი მოსწავლეებისთვის და ცალკეარი პროცენტი, რომელიც არის დამხმარე სახელმძღვანელოში ესეთი, მე ხლა არც ერთ გრიფირებულ სახელმძღვანელოს არ აბიჯებ და ამ მასალას დავეყრდნობი, რომელიც შემოწმებულია თქვენთვის დამხმარედ უფასოდ არის და შეგიძლიათ გამოიყენოთ. აქ არის სადეზინფექციო ხსნარი, რომ მოსწავლეს თავიდანვე გქონდეს ეს დავალება, რათა ეტაპობრივად არ დაავიწყდეს და მუდმივად გაიმეოროს ცოდნა და შესაბამისად აქვე არის კიდევ ერთი სახელმძღვანელო, ეს არის მე-9 კლასის, მაგრამ ნახოთ მე-7 კლასის, აი CK12-ის საიტზე განათლების კოალიციამ თარგმნა. ადაპტირება მოხდა უცხოური მასალის, ანუ რამდენიმე წიგნიდან ჩვენს ეროვნულ სასწავლო გეგმასთან შესაბამისობაში ითარგმნა და თქვენთვის არის გამზადებული. აი აქ არის საკითხების ჩამონათვალი, ქვესაკითხები, მაგალითად აღნიშნულ წიგნში არის 8 ქვესაკითხი. ზოგ ავტორს როგორც მოგახსენეთ 4 აქვს, ზოგ 3 აქვს. აი ამ სახელმძღვანელოში არის 4. აი ესე გაწერილი ქვესაკითხები, რომ პროცენტი, რიცხვის პროცენტის პოვნა, პროცენტი და მთელის პოვნა, ну ჩაშლილია ორ ნაწილად, რომ პროცენტის პოვნა მთელისა და ნაწილის მეშვეობით, საწყისი რიცხვის პოვნა მისი პროცენტისა და ნაწილის მეშვეობით, პროცენტული ცვლილება. აქვე არის კითხვები ცოდნის გამოსავლენად და რა შედეგზე გვინდა გავიდე. ანუ ამ შემთხვევაში გაჩნია რომელ სახელმძღვანელოს ეყრდნობით, თუმცა ყველას გრიფირებულ სახელმძღვანელოში პროგრამით გათვალისწინებული მასალა არის. მოგახსენებთ ახლა მე აი როგორ შეიძლება დავგეგმოთ თქვენთვის გამზადებულია ეს ყველაფერი. ეს არის რჩევები და რეკომენდაციები, დაწუნებული ვარ თქვენ სწავლების პროცესი
ეს წარმართვას მშვენივრად ართმევთ თავს და წინასწარ ესე დეტალურად რომ გავდივარ უკაცრავად, იმიტომ რომ ვიცი რომ ეს მასალა იცით, უბრალოდ შეათ არის ხოლმე კითხვები და გამომდინარე იმ კითხვებიდან, რასაც მასწავლებლები სამუშაო შეხვედრების დროს გვისვამენ, აქედან გამომდინარე დავაგროვეთ ეს კითხვები და ვცდილობთ ერთიანად გაგცეთ პასუხი. მაგალითად, კომპლექსური დავალების წარდგენა როგორ შეიძლება. დასაწყისში საკვანძო კითხვას ვსვათ, მაგრამ შეიძლება მაგალითად წინა დღეს მოსწავლეს მივცეთ გარკვეული სიუჟეტი, რომელსაც უყურებენ. თუ გვაქვს კლასში პროექტორი, შეგვიძლია იქვე ვაყურებინოთ და ვიმსჯელოთ. თუ არ გვაქვს კლასში პროექტორი, შეგვიძლია წინასწარ მოსწავლეს გაუგზავნოთ ეს დავალება, ახალი მასალის ახსნამდე, უკაცრავად აქ რეკლამა გავა. და აქ არის მაგალითად ახსნა სადეზინფექციო ხსნა, სადეზინფექციო გელი. საუბარია ამაზე. თუ რამდენი პროცენტიანი უნდა იყოს, როგორ შეიძლება დამზადდეს. აქ არის ორი ტელერეპორტაჟი აღნიშნულთან დაკავშირებით, რომელიც შეგიძლიათ როგორ მომზადდეს ხსნარი. წინა დღეს ვიყურონ და შემდეგ დღეს სანამ დავალებას პროცენტს ახსნით, იმსჯელოთ რა ნახეს, ამსჯელოთ და დისკუსია. ანუ აუცილებელია მოსწავლების ჩართულობის გაზრდა. ამიტომ საჭიროა რომ ჩვენ მივცეთ თემა, რაზეც იმსჯელებენ, დისკუსიებენ, ერთმანეთს გაუზიარებენ და მოხდება ამაზე მსჯელობა. შეგვიძლია ქიმიასთან დავაკავშიროთ, აი აქვე არის მაგალითად არჩეულებრივი საიტი, STEM Cookbook. ეს დავალებები გააკეთეს სან-დიეგოს უნივერსიტეტის მაგისტრანტებმა. ანუ აქ არის თვითონ ვიდეო გალერეა, როგორ უნდა დაამზადონ ხსნარები, ქიმიასთან არის დაკავშირებული რა არის ხსნარი, შეგიძლიათ ინტეგრირება გააკეთოთ აღნიშნული დავალების ქიმიასთან. თუ არა და შეგიძლიათ უბრალოდ მოსწავლეებს გაუზიაროთ და გაიხსენონ მასალა თუ ნასწავლი აქვთ, როგორ კეთდება ხსნარები და შემდეგ უკვე წარადგინოთ დავალება, რომ აი როგორ ხდება ხსნარის დამზადება, გამოიწვიოთ დისკუსია და მისცეთ ის დავალება, რომელიც უკვე მე წავიკითხე. და ეს არის შესავალი, რომ მანამდე შეგიძლიათ გავიმეორებ, რომ წინა დღეს გაუგზავნოთ ვიდეო მასალა, რომელიც დაკავშირებული აღნიშნულ თემასთან, რათა უყურონ და უკვე იმსჯელოთ ამაზე და სამსჯელოთ გქონდეთ. დასვათ საკვანძო კითხვა და შემდეგ უკვე მას შემდეგ რაც დავალებას გადასცემთ, უკვე გავიხსენოთ ის მასალა, რაც არის ახალ მასალასთან დაკავშირებული. მაგალითად, ფარდობა პროპორცია პროცენტი და ფარდობა პროპორცია პროცენტი. დიახ, აი აქ არის ელექტრონული რესურსი ასევე ფარდობა პროპორცია პროცენტზე და კლიკებთ ხელს და აქ არის აღნიშნული წიგნიდან გამეორება. თვითონ მასალა, სავარჯიშოები, ყველაფერი არის, ესე იგი, დაორგანიზებული. აღნიშნულ რესურსში რა არის ფარდობა, რა არის პროპორცია, რა არის პედაგოგიური პროპორციული დამოკიდებულება და ამოცანები სამოხსნა ფარდობისა და პროპორციის მეშვეობით. და აქ არის ესეთი ამოცანა, მაგალითად, ლაღიზის წყლების შეკვეთისას ვხედავთ, რომ ერთი ჭიქა 300 მილiliტრიან გაზიან სითხეს უმატებენ ერთ პატარა ჭიქა 15 მილიან სიროფს. მის შემდეგაც მიეხნება გამაგრებელი სასმელი, რომელიც ბევრს მოსწონს. ყავის მომზადების შემთხვევაში ერთ ჭიქა წყალს უმატებენ ერთ ჩაის ყავას. საინტერესოა, როგორ ჩაიწერება რეცეპტი. ანუ აქ ფარდობის ახსნა, თუმცა ეს ჩვენ გვჭირდება ხსნარებისთვის, ხომ? ანუ უკვე რაღაცა წვენი ხსნარი დამზადდა. ამიტომ ეს აქტივობებიც, ანუ გარდა იმისა, რომ ჩვენ ფარდობას ვახსენებთ და იმ ფარდობასაც ჩვენ გვჭირდება, და ხსნარებზე გვაქვს, ანუ ორივეს ერთდროულად შეგვიძლია გავაკეთოთ. ამიტომ ეს წინარე მასალას დაკავშირებულია კონკრეტულად ამ ხსნარებთან, რაც ჩვენ გვჭირდება, თან ისე ბავშვები გაიმეორებენ უმტკივნეულობთ პროცესს. აქ არის აქტივობები. რა არის აქტივობები? მაგალითად, მოსწავლეების დავალების პირობა გაცნობა, რომელიც რესურსებთან არის დაკავშირებული. მე შეიძლება ვისაუბროთ ასევე ხსნარებზე, რა არის მათთვის ნაცნობი ხსნარი. აქ არის აქტივობა, ფარდობა და პროპორცია შეგიძლიათ აჩვენოთ. გამომდინარე იქიდან რა რესურსებიც გაქვთ, რა შესაძლებლობაც გაქვთ კლასში. თუ რაიმე არ შეგიძლიათ კლასში აჩვენოთ, შეგიძლიათ დავალებათ მისცეთ, რომ გაეცნონ, თვითონ ნახონ. ნუ აი აქ არის ასევე არაჩვეულებრივი თქვათ აქტივობები, მაგალითად, აი როგორ შეიძლება ჩავწეროთ, თქვათ 3-2-ზე 1-2 და ასე შემდეგ. ნუ ესე იგი ძივის აწყობაზე და უბრალოდ თვალსაჩინოებებია. წინარი მასალის გახსენება და აქ არის კითხვები, რომელიც გვეხმარება ცოდნის კონსტრუირებაზე ორიენტირებული ცოდნა. მაგალითად, რა არის ხსნარი? უკვე მოგახსენეთ ამაზე. აუცილებელია, რომ დამაზუსტებელი კითხვები დავსვა, დავაკავშიროთ ქიმიასთან, რა არის ხსნარი, მათ ნაცნობ გამოცდილებასთან დავაკავშიროთ, მაგალითად, რას ნიშნავს წყალში ხსნადობა, რა არის ფარდობა და ასევე დავაკავშიროთ ჩვენს კომპლექსურ დავალებასთან,
რომ გაიგონ პირობა, ანუ ჩვენი მიზანია გაიგონ დავალება, რას ეხება დავალება, გაიგონ მისი მნიშვნელობა და აუცილებლად გაიაზრონ იმ ცოდნის მნიშვნელობა, რის გადაცემასაც ვაპირებთ. შემდეგ არის ნაბიჯი 2, ახალი მასალის სწავლება. აქ უკვე არის გრიფირებული სახელმძღვანელოდან პარაგრაფები, ანუ მე აქ განზრახად ჩავწერე. ანუ გამომდინარე იქიდან რომელ გრიფირებულ სახელმძღვანელოს აირჩევთ. ჩაწერთ იმ მაგალითად აირჩევთ ინტელექტის წიგს მონიშნულია, აირჩევთ სულაკაურის გამოცემობის წიგს მონიშნულია, აირჩევთ ბატონი ბექაურის წიგს აქ მინიშნებულია. ანუ აქ ახლა დამხმარე სახელმძღვანელო აქ მითითებული გამომდინარე იქიდან რომ ნიმუშად მეჩვენებინა. ну პროცენტით რეცუს პროცენტის პოვნა. პირველი ნაბიჯი რაც მინდა გავააზრებინო, აქტივობა შეიძლება იყოს რომ როგორ დავაკავშიროთ პროცენტი აწილადი და წილადი, რა არის პროცენტი, როგორ დავაკავშიროთ ერთმანეთთან, სად გვხვდება პროცენტი ცხოვრებაში. მეორე აქტივობა შეიძლება იყოს რომ გამოვყენოთ პროცენტის მნიშვნელობა, რომ როგორ მაგალითად კვლევის შედეგების წარმოდგენასთან და აქვე ძალიან კარგია რომ პროცენტი თქვათ დავაკავშირებთ სტატისტიკასთან. სტატისტიკას უკვე სწავლობენ და დიაგრამებით ინფორმაციის მოწოდებას. და ვაჩვენოთ როგორ შეიძლება დიაგრამებით ინფორმაციის პროცენტებით მოწოდება, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე წიგნებში ძალიან ხშირად წინარე მასალის გამეორება და ძალიან კარგი იქნება თუ წინარე მასალის გამეორება დაკავშირებული იქნება ახალ მასალასთან. აი მაგალითად მივცეთ გასაკვირველია გეომეტრიული ამოცანა, რომელიც თქვათ პროცენტი მაგალითად მართკუთხედის სიგრძე, სიგანეზე თქვათ 20%-ით მეტია, პერიმეტრი არის ესა და ეს და ვიპოვოთ გვერდი, ანუ გასაკვირველია ეს იციან, გასაკვირველია ჩვენ ვახსენებთ პერიმეტრს და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ მიზანია რომ პროცენტის გამოყენება, ჩვენ აქცენტი უნდა იყოს მუდმივად ახალი მასალის შესწავლაზე. ტრანსფერი შეიძლება შიდა ტრანსფერებიც გქონდეს ხომ სტატისტიკაში, თქვათ გეომეტრიაში და ასე შემდეგ. სავარჯიშოები ცოდნის განსამტკიცებლად, ანუ აქტივობა, რაც შეიძლება ბევრი სავარჯიში, იმიტომ რომ ცოდნას გამტკიცება უნდა ერთია გაიგეს და უნდა განიმტკიცონ. შემდეგ კავშირი კომპლექსურ დავალებასთან, ანუ როგორ შეიძლება ახლა კავშირი, მაგრამ რას ნიშნავს 70%-იანი ხსნარი? ახსენეთ ახალი მასალა, გვაქვს დრო, ხსნით, ვიმტკიცებთ ცოდნას, უთმობთ 2 დღეს, 3 დღეს. რა დროც არის საჭირო? ამისთვის რას წოდება პროცენტი, რა კავშირი არსებობს პროცენტის წილად შორის, ანუ მუდმივად გვაქვს ეს კითხვები, რომ დავწმუნდეთ, რომ გაიაზრეს თუ არა ეს ახალი საკითხი. თქვათ, შემდეგ არის მეორე ნაბიჯი, პროცენტისა და მთელის პოვნა. როგორც მოგახსენეთ, აქ აქცენტი არის პროცენტის პოვნა მთელისა და ნაწილის მეშვეობით, საწყისი რიცხვის პოვნა მისი პროცენტის და ნაწილის მეშვეობით, ანუ ეს უნდა ავხსნათ და თავისი აქტივობები მივცეთ, რომ განიმტკიცოთ. როგორ გავარკვიოთ საწყისი ღირებულება ფასდაკლების შემდეგ? უნდა იყოს აქტივობა 3, ну ზოგადად კრებითაც წერია, რომ ცოდნის გამახსამტკიცებლად აქტივობები და ასევე კავშირი კომპლექსურ დავალებასთან. ანუ ყოველი ახალი ქვესაკითხვის დროს ახალ მასალას ვხსნით, სავარჯიშოებს ვაკეთებინებთ, ცოდნას იმტკიცებენ და ვაკავშირებთ, რომ ეტაპობრივად, მუდმივად ცოდნის აგებასთან ერთად კომპლექსური დავალება შეასრულოთ. აქ არის კითხვები. მე წავიკითხავ ამ კითხვებს, თუმცა ვიცი რომ მუდმივად თქვენ დიდი გამოცდილება გაქვთ და იცით ეს კითხვები. ну თქვენ შეგიძლიათ დასაკვირველია უამრავი სხვა კითხვა დაუსვათ, ფორმულირება ისე გქონდეთ, როგორც თქვენთვის მისაღებია. უნდა იყოს ფაქტობრივი კითხვები, პროცედურული კითხვები, კონცეპტუალური, გაიგეს თუ არ გაიგეს და ასე შემდეგ. როგორ ხდება მთელის გამოსვლა პროცესის და ნაწილის მეშვეობით? თუ კიდე დაამზადო 1 ან 5 ლიტრი ხსნარის შენს მიერ შერჩეული რეცეპტი, რა რაოდენობით უნდა იყოს თითოეული ინგრედიენტი დასაწყისში, ან უკვე ვაკავშირებთ. მესამე ნაბიჯი არის უკვე პროცენტული ცვლილება. აქაც ანალოგიურად, როგორ გავარკვიოთ რამდენი პროცენტიანია ხსნარი, ფასის ცვლილება პროცენტული ცვლილების გააზრება, აქტივობა უნდა მივცეთ, რომელიც დაგვეხმარება, რომ პროცენტული ცვლილებები გაიაზრონ, ისე სავარჯიშოები ცოდნის განსამტკიცებლად, კავშირი კომპლექსურ დავალებასთან, მარტივი საპროცენტო განაკვეთი და განმავითარებელი შეფასება. აქ წესით აქტივობები უნდა მქონდეს რესურსები თითოეული აქტივობებისთვის, მაგრამ აქ დამხმარე რესურსი, სადაც ყველა აქტივობა, ანუ ყველა წინა ნაბიჯის ორში დამხმარე რესურსი არის ის აქტივობები, რომელიც დაგეხმარებათ იდეებისთვის და ახლა ყველას ერთად გაჩვენებთ. მაგათ ანალოგიურად კითხვები, კითხვებს მუდმივად ვსვავთ. ანუ ყოველთვის ჯობია რომ კითხვები დავსვათ, რომ თვითონ ახსნან, თვითონ იმისჯელონ, თვითონ თავისი სიტყვებით იმისჯელონ, უნდა მიეჩვიონ. შეიძლება დასაწყისში არ გამოუვიდეთ კარგად, მაგრამ მიეჩვევიან. მუდმივად უნდა კლასში ჩართულობა გავზარდოთ. ახლა გაგაცნობთ უკვე ეს 3 ნაბიჯი, რომელიც გაგაცანით, უკვე სახელმძღვანელო, როგორც გითხარით, არის შექმნილი ელექტრონული სახელმძღვანელო. თქვენთვის დამხმარეთ, ახლა გავხსნი აი პროცენტი. ну პირველი არის ახსნა პროცენტის, რომ ყოველდღიურ ცხოვრებაში ყველგან ხდება პროცენტი ფასდაკლების, აქციების, ბანკში ანაბრის გახსნა თუ სისხლის აღების დროს და მაინც რა არის პროცენტი.
ანუ თავიდანვე ახსნა უკავშირდება პროცენტებს და ყოველდღიურ ცხოვრებას. აქვე ხედავთ, რომ აი მაგალითად არის ორი მეთოდით. წარმოადგინოთ აწილადი 0.8%-ის სახით, როგორ შეიძლება წარმოდგეს? რომ ნიშნავს, რომ 0.8 გავამრავლოთ 100%-ზე, ან წარმოადგინოთ ჯერ მეასედი ნაწილების სახით და შემდეგ ანუ 8 არის იგივე 80 მეასედი და ჩავწეროთ როგორც პროცენტი. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწავლების პროცენტში ორი მეთოდით, ორი ხერხით ავხსნათ. სხვადასხვა სტრატეგიებს მივაჩვევთ, იმიტომ რომ ეს უფრო გავუადვილებს შემდეგ ამ გაწაფულობას უნდა მივახციოთ, მაგრამ ამოცანიდან გამომდინარე მარტივი ხერხებით, ანუ მარტივი გზების პოვნად, ამოხსნის გზების პოვნას გავუადვილებთ. ამიტომ წესი არის მოცემული ბავშვებისთვის ორი მეთოდი. უამრავი სავარჯიშო ცოდნის გამტკიცებისთვის, ანუ რასაკვირველია ხედავთ, რომ ფაქტობრივი მასალას უნდა დაეუფლონ, ცოდნა განიმტკიცონ, ამოცანები, რომელიც დაკავშირებულია სხვადასხვა ყოფით საკითხებთან, ანუ ეს არ არის რომ მარტო ჩვენ ხსნარებზე ვსაუბრობთ, არა, რასაკვირველია სხვადასხვა ყოფით პრობლემებთან და მოხდეს დაკავშირება სხვადასხვა სიტუაციებში, თქვათ პროცენტის მნიშვნელობის გააზრება, უბრალოდ ერთ კონკრეტულ კონტექსტში ვიაზრებთ. აი როგორც მოგახსენეთ სოციალური ამოცანა კვლევის შედეგების წარმოქმნა, ისევ აი თუნდაც უკვე როგორ ირიბათ უკვე სტატისტიკაში პროცენტის გამოყენება, რომ აი მაგალითად 2000 ამოცანული დიაგრამა გვიჩვენებს 2017 წლის კვლევის შედეგებს. რომელ რეგიონში სტუმრობდნენ უფრო მეტად და კითხვებია საქართველოს რომელ რეგიონს ყავდა მეტი დამსვენებელი, რამდენი პროცენტია რომელ რეგიონს სტუმრობდა სტუმრების 1/10 ნაწილი, რომელ რეგიონს სტუმრობდა სტუმრების 1/100 ნაწილი და აი აქ უკვე პროცენტებით არის მოცემული ინფორმაცია, აქ აწილადები, წილადები და უნდა შესაბამისობა დაამყარონ და დიაგრამით მოცემული ინფორმაციის დაკითხვა მიეჩვიონ. შემდეგ მოდის უკვე რიცხვის პროცენტის პოვნა ანალოგიურად შემოდის ახალი მასალის ახსნა რეალური კონტექსტის, როგორც ცნობილია ადამიანის ორგანიზმის 60% წყლისგან შედგება, თუ ადამიანი იწონის 50 კილოგრამს, როგორ გავიგოთ რა წონის არის ადამიანი. ახალი მასალის ახსნა, როგორც ხედავთ, აქაც არის ორი მეთოდით შემოთავაზებული ახსნა, რომ 50-60% გამოთვლა როგორ ხდება, რომ ნიშნავს უბრალოდ 50-60 მეასედი ან პროპორციით. ან რატომ არის ეს ცნებები დაჯგუფებული ფარდობა პროპორცია პროცენტი, იმიტომ რომ ურთიერთდაკავშირებული, იმიტომ რომ ხშირად ამოცანების ამოსახსნელად პროპორცია გვჭირდება, ანუ სხვადასხვა მეთოდებით გვჭირდება, ამიტომ ერთად უნდა გაიაზრონ სხვადასხვა მეთოდები, იმიტომ რომ ხშირად რაღაც ამოცანას ერთი მეთოდით უფრო მარტივად იხსნება, მეორე მეთოდით და ამაში უნდა თავიდანვე მივაჩვიოთ, რომ ცოდნა დაუგროვდეთ. ხშირად არის რომ სამწუხაროდ მე-10, მე-11, მე-12 კლასელებს პროცენტი არ ახსოვთ, იმიტომ რომ ავიწოლებათ მე-7 კლასში მასწავლე, ამიტომ მუდმივად მე-8-ში, მე-9-ში მუდმივად უნდა შევეხოთ ამ საკითხებს, გავამეორებინოთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია სამეცნიერო ზოგადად საგნებისთვის. აქაც არის მაგალითად ამოცანები კავშირი ბუღალტერიასთან, თქვათ სხვადასხვა ტიპის ამოცანებია, რთული ამოცანებია ასევე გამოყოფილი, ისევ ცოდნის გასამტკიცებლად უამრავი სავარჯიშო. შემდეგ არის პროცენტის და საწყისი რიცხვის პოვნა, როგორც მოგახსენეთ, აქ განზოგადებებამდე უნდა მივიყვანოთ მოსწავლე, ანუ თავისით განზოგადებებამდე ვერ მიდიან და თავისით ესე უცებ ვერ ხედავენ, ანუ ჩვენ უნდა ვიმუშაოთ. ამაზე, ანუ მაგალითად A რიცხვის x% უდრის B-ს და როგორ ვიპოვოთ x% თუ ვიცით A და B და რომ ამოცანის პირობიდან უნდა გამოიტანონ შინაარსი, ანუ ხშირად უჭირთ ჩვენ თუ უთხარით რომ აი ეს არის A და ეს არის B პროცედურას ასრულებენ, ანუ ალბათ ყველა შევხვედრი ვართ იმას და ხშირად ვაწყდებით რომ მოსწავლეს უჭირს ამოცანის პირობის გააზრება, შინაარსის გამოტანა, ზუსტად იდენტიფიცირება რა არის, იმიტომ რომ ამაზე ხაზგასმით დრო უნდა დავუთმოთ ხოლმე და ვამუშაოთ, ამიტომ განზოგადებებამდე პატარები არიან ჯერ, უნდა ჩვენ თვითონ უნდა ვიმუშაოთ რომ მივიყვანოთ. ნოუთბუქის დაწყის ღირებულება იყო 2000 ლარი, სახალხო ფასდაგრების შემდეგ ფასმა დაიკლო 500 ლარით, რამდენი პროცენტიანი ფასდაგრება იყო. ანუ აი ეგ არის მოცემული როგორ უნდა იპოვონ, რომ ჯერ 500, 200, 2000-ის რა ნაწილია, გადავიყვანოთ პროცენტებში, აქვე არის აი ესე ზოგადი ჩანაწერი, რომ ჯერ უნდა ჩავწეროთ წილადი A რიცხვი B-ს რა ნაწილია, შემდეგ ჩავწეროთ ნაბიჯები, ანუ ერთი არის რომ რიცხვებში კონკრეტულ ნაცნობ სიტუაციაში უნდა გავააზრებინოთ, რასაც უფრო წარმოიდგენენ და განვაზოგადებინოთ. ეს როგორ წერთ მათემატიკურ ჩანაწერებს, უნდა ისწავლონ პირდაპირ ზოგად ჩანაწერებს, რომ ვაჩვევთ, ანუ A, B ერებათ და რთულია მათთვის აღქმა. ამიტომ შინაარსის გამოტანაზე ჩვენ დამატებით დრო უნდა დავუთმოთ და გავააზრებინოთ და ვასწავლოთ. აქ არის პირიქით, თქვათ, როცა ვიპოვოთ A, როცა ვიცით x% და B. დედამიწის ზედაპირის უდიდესი ნაწილი უკავია წყალს, ხმელეთ
ხმელი ძირამძიდაბის მხოლოდ 29% ჯობს, რაც 159 მილიონი კვადრატული კილომეტრია. როგორ გავიგოთ რა ზომის არის დედამიწა? ანუ აქაც ანალოგიურად უნდა გაიაზრონ რა 29% რა შეესაბამება 100 რა და პროპორციით ამახსნან. ამიტომ სხვადასხვა ხერხებზე იმიტომ უნდა გამუშაოთ, რომ შემდეგ გამოიყენონ პრაქტიკაში, გამოიყენონ ამოცანების ამოხსნისას. აქვე ანალოგიურად ყველგან არის უამრავი მაგალითი. აქ პროცენტული ცვლილება. როგორც ხედავთ, ყველა ამოცანა, ყველა პარაგრაფი იწყება რეალური კონტექსტის ახსნით და შემდეგ განზოგადებებამდე მივდივართ. არის რამოდენიმე მეთოდით ამოცანების ამოხსნა მუდმივად, აი ყველაზე ხშირად უჭირთ, რომ აი მაგალითად მარიამის ხელფასი 1200 ლარი, ახლა წინდანის ხელფასი მოიმატებს 20%-ით, რამდენი იქნება ხელფასი ახალი წლიდან? ნუ ჯერ ერთი გზა არის, პოვოს 20% მეუმატოს, შემდეგ გზა არის, რომ პირიქით 120% გახდა ხელფასი და ეს გაიაზროს. ანუ ხშირად ეს ძალიან უჭირთ. შეიძლება მესამე გზითაც ამოიხსნას პროპორციით, ხო? თუ 100% არის 1200 ლარი, მაშინ 120% იქნება x ლარი. ანუ ამ ამოცანის ამოხსნა შეიძლება სამი მეთოდით. როცა ჩვენ მეტი დრო უნდა დავუთმოთ სხვადასხვა სტრატეგიებით, ეს და იგივე ამოცანის ამოხსნით, რომ ეს არის ზუსტად სააზროვნო პროცესების განვითარება. რასაკვირველია, მარტო მე-7 კლასში თუ ვასწავლით ეს მე-8-ში, მე-9-ში, მე-10-ში თუ არ შევეხეთ მუდმივად დაავიწყდება და განსაკუთრებით უჭირთ ხოლმე აი ეს მეორე მეთოდით ამოხსნა. თქვათ მე-11 კლასში აღარ ახსოვთ, უჭირთ რა აღარ ახსოვთ. ამიტომ მე-7 კლასში ჩვენ დრო უნდა დავუთმოთ, მე-8-ში, მე-9-ში, იმიტომა სამის ნეცნება მუდმივად მე-9 კლასის ბოლომდე რომ მუდმივად გავიმეოროთ, მუდმივად გავუჯდეთ ეს ცოდნა თავში, რომ მიზანია, რომ საბაზო საფეხურზე აი ეს განიმტკიცონ, მუდმივად გამოიყენონ, თქვათ, სხვადასხვა მიმართულებებში და ასე შემდეგ. აქ არის ცოდნის შემაჯამებელი. აქ ერთ-ერთი პროექტია კიდე, რომელიც შეგიძლიათ ასევე გამოიყენოთ, თუ არ მოგენდომებათ ხსნარების ამოცანა, ან უბრალოდ ჯგუფური სამუშაო შეგიძლიათ მისცეთ და კლასშივე მოსწავლემა თვითონ გააკეთონ, რომ ჯგუფებად დაყოთ და თვითონ დაძლიონ, თვითონ გაარჩიონ, თვითონ იმსჯელონ, თვითონ აუხსნან ერთმანეთს, ანუ მოსწავლეების მიერ ერთმანეთის შეფასება არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი შეფასების ინსტრუმენტი. და ჯგუფურ სამუშაოდაც შეგიძლიათ გამოიყენოთ აქ წიგნში შემოთავაზებული ამოცანა, რომელიც ამოხსნით არის. ანუ აქ არის ესე იგი, შემდეგ კვიზებისთვის სავარჯიშოები შემოთავაზებულია, რომ განიმტკიცონ მოსწავლემა ცოდნა. ერთი სიტყვით მე მინდოდა იმის თქმა, რომ ნებისმიერი წიგნი, რომელიცშიც თქვენ აირჩევთ გრიფირებულს, რასაკვირველია, არის განხილული მასალა ახსნილი, უბრალოდ ხშირად არ არის წიგნის სავარჯიშოები ხან მასწავლებლების აზრია, რომ საკმარისი, ამიტომ გთავაზობთ უფასო ონლაინ რესურსებს, ასევე ელექტრონულ ჯერზე, აი თუ შეგძანდებით აქვე გაჩვენებთ როგორ, აი აქაც CK12-ზე ასევე გამზადებულია მაგალითად როგორც თეორიული მასალის ახსნა, ასევე სავარჯიშოები, შეგიძლიათ ესეც გამოიყენოთ, მაგალითად რაღის ორწყობილის გამოცხობა. აი ასევე არის ინტერაქტიული სავარჯიშოები იქვე, აი იქვე რომ იმუშაონ მასწავლებლები, შეგიძლიათ უკვე ამ პანდემიის პირობებში მოსწავლეები მიეჩვენენ უკვე ამ კომპიუტერით მუშაობას, Teams-ით დავალებების მიღებას, ელექტრონული ჟურნალიც უკვე ყველას გექნებათ და მაქსიმალურად რეკომენდაცია, რომ თქვენთვის არის გამზადებული როგორც დავალების პირობები, ასევე დამატებითი ელექტრონული სავარჯიშოები, ნათარგმნი, აი ეს მე-7 კლასის წიგნი მე დავწერე ერთი დაწერილი, ნათარგმნი, ადაპტირებული და თქვენ მაქსიმალურად ხელს გიწყობთ, რომ სწავლების პროცესი იყოს ეფექტური, იმიტომ რომ რაც ამას შევქნათ რესურსები თქვენ, ყველაფერი არის თქვენზე, თქვენზეა დამოკიდებული, თქვენ უნდა განახორციელოთ ეს კლასში. ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობთ შეგიწყოთ ხელი, რომ თქვენი პროცესი ძალიან ნაყოფიერი იყოს. აი აქ არის ასევე დამატებითი სავარჯიშოები, აი აქ თუ გინახავთ LG-ზეც არის პირდაპირ, მაგ პატარა კომპლექსური დავალება, აი თავის დროზე პანდემიისთვის დაიწერა, შეგიძლიათ კლასში ასევე ჯგუფურად გამოიყენოთ ჯგუფური მუშაობისთვის. აქვე არის ხანის აკადემიის ვიდეო ბმულები, დამატებითი სავარჯიშოები, პირდაპირ შეგიძლიათ ეს დავალებად გაუგზავნოთ, თქვა პარასკევს, რომ შაბათ-კვირამდე გადაიმეორონ, ან შემაჯამებელი წერის წინ, თუ გექნება შემაჯამებელი წერა, მისცეთ მოსწავლეებს, რომ რეფლექსია პასუხებით საერთოდ რომ თვითონ გადაიმეორონ მასალა, თვითონ შეამოწმონ, ანუ თვით შეფასება ასწავლოთ მოსწავლეებს, ანუ თქვენ LG-ის მასალა შეგიძლიათ ამისთვის გამოიყენოთ, რომ მოსწავლეებმა თვით შეფასება ისწავლონ და ყველაფერი არის თქვენთვის დამხმარე გაკეთებული, ხშირად მასწავლებლები ჩივიან, რომ არ არის მასალა დამზადებული მათთვის, არის ყველაფერი გამზადებული. აქვე ვისაუბრებ სოლო ტაქსონომიაზე, ანუ მოგახსენებთ უფრო
კიდევ აი აქ შეფასების ინსტრუმენტებზე. აი კომპლექსურ დავალებას, რომელსაც მოსწავლეს გააცნობთ, აქვე არის შეფასების ინსტრუმენტები თქვენთვის. რა შეფასების სტრატეგიები შეიძლება გამოვიყენოთ? აქ არის კვიზი, სადიაგნოსტიკო ტესტი, თქვათ, დიაგრამით ცხილით მასწავლებლის დემონსტრირება, რამდენიმე სიტყვით შეჯამება, რა იყო ძირითადი ერთწუთიანი შეჯამება, სიტყვიერი ან წერილობითი დისკუსია ან გაახილვა წყვილებში, მოსწავლების მიერ მოსწავლისთვის შეფასება, ერთმანეთის შეფასება, შემაჯამებელი ტესტით, ეს არის განსაზღვრული შეფასებისთვის. ხშირად აი ყოველი პარაგრაფის მერე, ყოველი გაკვეთილის მერე შეგიძლიათ 2-3 წუთით დაუთმოთ, რომ ეს სიტყვიანი შევაჯამოთ, რა მოხდა, რა უნდა გავიგოთ, რა უნდა დაგვრჩეს თავში, ან წერილობით დაწერონ, ან ჯგუფებში თქვათ დისკუსია გამართონ და ჯგუფმა წარმოადგინოს რა იყო დღის, რა იყო მთავარი, რა გაიგეს, რა ვერ გაიგეს, რა გაუჭირდათ, რომ მუდმივი რეფლექსია მოახდინონ და აქ არის მოცემული სტრატეგიები და რატომ არის მნიშვნელოვანი ეს, რატომ განვიხილე ესე დეტალურად. Solo taxonomia, აი აქ წერია რო არის structure, solo ნიშნავს structure of learning outcomes, ანუ პროცესზე შედეგების დაკვირვებას და პროცესზე დაკვირვებას, ანუ ცოდნას ვაგებთ პროცესზე დაკვირვებით, ანუ მუდმივი უკავშირებით. ანუ პირველი დონე არის მოსწავლის საკითხთან დაკავშირებული არ აქვს ინფორმაცია, პრესტრუქტურული დონე. უნისტრუქტურული ერთს ნიშნავს. მოსწავლის აქ საკითხთან დაკავშირებული არასტრუქტურული ასოციაცია და ერთი წარმოდგენა. მაგალითად, იცის პროცენტის ცნება, იცის რა არის პროცენტი, გაუგია, იცის ერთ ოპერაციას ასრულებს, მაგრამ მეც ვერ. მულტისტრუქტურულია, რომ მოსწავლის აქ მხოლოდ რამოდენიმე ერთმანეთთან დაუკავშირებული სისტემა წარმოდგენა. მაგალითად, პროცენტს პოულობს, შეიძლება მთელი იპოვოს, მაგრამ 10% მეშვეობით ნაწილი ვერ იპოვოს, პროცენტული ცვლილება არ ესმის თავისით, სხვადასხვა სტრატეგიებს ვერ ფლობს, ანუ იწყებს ამოცანას და ვერ ასრულებს ბოლომდე. აქვს ცოდნა, მაგრამ ვერ აკავშირებს ერთმანეთთან, აი მთელს ნაწილს პროცენტს ყოველთვის ვერ აკავშირებს. მიმართებითი დონე უკვე როცა ესმის განსახილველი საკითხი, ხედავს ურთიერთმიმართებებს ამ ჭრილ-ჭრილ ქვესაკითხებსა და პატარა საკითხებს და ფაქტორულ მასალაშოურის და თუნდაც პრობლემაზე მუშაობის დროს, ანუ ნაწილებს პოულობს და აკავშირებს ერთმანეთთან და ჭრის პრობლემას და აბსტრაქტული უკვე არის მოსწავლის სიღრმისეულადაა გააზრებული ასობრივი ეს ცოდნა აკავშირებს მასწავლს როგორც სხვა დისციპლინებთან, ასევე საკუთარ გამოცდილებასთან, ცხოვრებასთან და განზოგადებებამდე მიდის. აქ არის კითხვის დასმა სპოია იყო ესე ჯორჯ პოია, ინგლისურ მასალაში ჯორჯ პოლია წერია. მისი მიხედვით, რომ მას აქვს პრობლემაზე მუშაობა დაყოფილი აქვს 4 ნაბიჯად. აი ჩვენთვის პრობლემა ხო იყო, რომ როგორ დავამზადოთ სადეზინფექციო ხსნარი, ანუ არის პანდემია, თქვათ, არის საჭირო სადეზინფექციო ხსნარის დამზადება და პრობლემა. ანუ პირველი არის პრობლემის და საკითხის გაგება, რა არის პრობლემა, შემდეგ არის სამოქმედო გეგმის შემუშავება, შემდეგ არის გეგმის მიხედვით მუშაობა და შეფასება, ანუ თუნდაც პატარა ამოცანის ამოხსნის დროს, აი თუნდაც პატარა ამოცანის ამოხსნის დროს ჩვენ ეს 4 ნაბიჯი შეგვიძლია გამოვიყენოთ, რომ აი რა არის პრობლემა გაიგე, თქვი შენი სიტყვებით, ჩამოყალიბე შენი სიტყვებით. შემდეგ არის რომ აბა როგორ ამოხსნი, რა გახსოვს, რა ცოდნა გამოგადგება, დასახოს გეგმა, იმუშაოს გეგმის მიხედვით და შეასრულოს. ამიტომ გამოკითხვის დროს თქვენ შეგიძლიათ ასე გამოკითხოთ, რატომ არის საჭირო ხსნარის დამზადება, რა შემდგომარეობდა სამუშაო, როგორ გეგმავდით სამუშაოს, რა იყო გასაკეთებელი, როგორ დაორგანიზეთ პროცესი. მერე მუშაობის პროცესში წაწყეთ თუ არა რამე პრობლემა, შეძელი თუ არა მისი გადაჭრა, ისაუბრე შენს მიერ არჩეული რეცეპტის უპირატესობაზე და შეაფასე. როგორ გაუმჯობესებდი რეცეპტს, მოიძიე თუ არა ინტერნეტში სხვა რეცეპტს, როგორ შეიძლება დაგეხმაროს ქიმიისწონა რეცეპტის გაუმჯობესებაში. ეს შეგიძლიათ შემაჯამებელი, როცა კომპლექსურ დავალებას წარმოადგენენ, მაშინ დაუსვათ ან მუდმივად, ანუ აი თუნდაც აი აქ თავად საიტზე შემოთავაზებულია მუდმივად ეს ძალიან აღიარებულია და ძალიან ჩვენ ბავშვობაში ესე იქცეოდნენ მასწავლებლები და არ ვიცოდით რომ პოლიეს მეთოდი იყო პან პოლიეს მეთოდი, თუმცა ნებისმიერი წვრილი ამოცანის დროს აი ეს არის 4 ნაბიჯი. პრობლემის გააზრება, გეგმის შემუშავება, გეგმის მიხედვით მუშაობა, შეფასება, ანუ დაასწროთ რომ გესმით სიტყვები, პრობლემის გააზრება და გაიაზრეთ რა უნდა იპოვოთ. ჩვენ ხშირად ეს იგი უნდა დავეხმაროთ ბავშვს პრობლემის გააზრებაში, რომ რა არის ცნებები თუ ახსოვს, ტერმინები თუ ახსოვს, განსაზღვრებები თუ ახსოვს, თუ რა არის უცნობი, რა არის ცნობილი, მოცემულობა დაწეროს, მერე შეიმუშაოს გეგმა როგორ ამოხსნის, შეადგინოს პრობლემის გადაჭრის გეგმა, გამოთქვას ვარაუდები, გაიხსენოს გავსი პრობლემა, დაწეროს რაიმე ფორმულა, რომელიც თვლის რომ დაეხმარება ამ პრობლემის გადაჭრაში.
მე იმოქმედოს გეგმის მიხედვით, მიყვეს დასახულ გეგმას, ამოხსნას, თუ ვერ მივიდა ამ გეგმით, ისევ სხვა გეგმის შემუშავებაზე იფიქროს და შემდეგ შეაფასოს. შეიძლება თუ არა უკეთესად ამოხსნას, თქვა თუ შესაძლებელია შეამოწმოს პასუხი კონტექსტში, ხანდახან მოსწავლეები პასუხს პოულობენ და იმას ამოცანა არ იკითხება. შეაფასონ რა მიმუშავა, რამ გაამართლა, რამ არ გაამართლა, ანუ ეს არის ნებისმიერი პატარა ამოცანის ამოხსნის დროსაც ძალიან კარგი იქნება თუ მოსწავლეს ვასწავლით პრობლემის გადაჭრას, ვასწავლით ამოცანასთან მუშაობას. რატომღაც ჩვენ გონია რომ ერთხელ რომ ავხსნით, მუდმივად ზუსტად მოსწავლე ისევე ისე აკეთებს. არა, უნდა დავეხმაროთ. უნდა დავეხმაროთ პრობლემის გააზრებაში და პრობლემის გადაჭრის გეგმაზე, ანუ ალგორითმი რომ გქონდეთ თავში, როგორ უნდა იმუშაონ პრობლემასთან, რა ნაბიჯები უნდა გადადგან, უნდა გაიაზრონ პრობლემა, რა იციან, რა არ იციან, ესმით თუ არა ტერმინები ბოლომდე, დიაგრამა დახაზონ და ასე შემდეგ. ესეც როგორც ამ მოცემულ ფორმაშია, მოცემული კონკრეტულ კონტექსტთან დაკავშირებული, ასევე ზოგადი მითითებები, ძალიან რეკომენდაცია და ძალიან სურვილი გვაქვს, რომ მუდმივად დავეხმაროთ ბავშვებს, აი მუდმივად დავეხმაროთ, მუდმივად და შემდეგ უკვე თვითონ ალგორითმი ჩამოუყალიბდება თავში და თვითონ დაიწყება პრობლემასთან სწორად მუშაობა და ჩვენი მიზანია. რომ განმავითაროთ, შევასწავლოთ საკითხები. აქ არის საბოლოო შეჯამება ისევ რომ მოკლედ რო გითხრათ, ისე გვაქვს ძირითადი საკითხი. სამიზნე ცნება არის მთავარი სასწავლო მიზანი, რაც მინდა საფეხურზე ისწავლონ და ყოველ კლასში, ყოველ აქ გამოყოფილი ძირითადი საკითხი. ამასთან მიმართებით არის ქვესაკითხები. თქვა შეიძლება იყოს 2 ქვესაკითხი, 3, 4 ან 6, ნუ აქ პირობითად არის. თითოეულ ქვესაკითხში აუცილებელია მივაქციოთ რა ქვესნებებს სწავლობს, ანუ საკითხთან მიმართებით, და ტერმინები უნდა იცოდეთ. თუ ტერმინები არ ესმით, აი როგორც პოლიეს მეთოდშია, პოიეს მეთოდში, თუ ტერმინი არ ესმით, შინაარსი ვერ გამოაქვს საერთოდ, ხომ? ტერმინები უნდა იცოდეთ. უნდა განიმტკიცონ ცოდნა და ყოველი გაკვეთილის მერე უნდა ვიცოდეთ რა არის არსებითად გასააზრებელი, რა გაიგეს, შევაჯამოთ ყოველი გაკვეთილის ბოლო, მივცეთ უკავშირი, მივცეთ პატარა მაგალითი, დავწმუნდეთ გაიგეს თუ არა, მათ ვკითხოთ რა გაიგეს, თავის სიტყვებით ჩამოვაყალიბონ, რომ მუდმივად ვიმუშაოთ ცოდნის აგებაზე და მუდმივად ყოველი ნაბიჯი დავაკავშიროთ კომპლექსურ დავალებასთან. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რასაკვირველია ჩვენ აი წიგნშიც გაჩვენეთ, რომ ძალიან ბევრი მაგალითია რეალურ კონტექსტთან დაკავშირებული, აი უამრავი მაგალითი არის წიგნში მოცემული სხვადასხვა პროცენტის გამოყენება, თქვათ, ფასდაკლებების დროს, ბანკში, ფეხსაცმლის ყიდვის დროს, დედამიწასთან, აი ხსნარის დამზადების დროს, მაგრამ ჩვენ რაში გვჭირდება კომპლექსური დავალება, რა არის ძლიერი მხარე? ერთ კონტექსტში უნდა შევაჯამებინოთ ყველაფერი, ერთ კონტექსტში უნდა გაიაზრონ მთელი მასალა, იმჟელონ, წარმოადგინონ, ხსნარი გააკეთონ, დააორგანიზონ ნაწილი, რომ ეს 21 საუკუნის უნარები რაც არის, თქვათ, ტექნოლოგიების გამოყენება, კრიტიკული აზროვნება, პრობლემის გადაჭრა, რომ ეს განუვითაროთ. მადლობას გიხდით მოსმენისთვის. იმედია, თუ რამე კითხვა გექნებათ, მოგწერეთ, შეგვატყობინეთ, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ქვიზები, ტესტები გაგიმზადოთ და მოგაწოდოთ, რომ მაქსიმალურად თქვენს მუშაობას ხელი შეუწყოთ. მომავალ შეხვედრამდე. ეხლა ვეცდები როგორმე გამოვთო ეს ჩანაწერი და გემშვიდობებით შემდეგ ვიდეო ინსტრუქციამდე. კარგად დანდებით.